ისევ თქვენ. ილე ვარ თხოვკაცრავად. იქნებ შემდეგში შემთხვევას აღარ ვენდოთ. მიაქვს უნდა ეთქვა, რომ მარტო ლიზა კი არ გაიღვიძებდა მეორე დღეს სახეცვლილი. არამედ ისიც, ვინც მას ასე შეუყვარდა. ჩვენი ჯერმა გიორგი არ არის? გიორგი არ არის. საოცარი რაღაცაა მითხას ერთხელზე. ერთადერთია ქალაქში წყალას ვინჩველისო. ლიზამ და გიორგიმაც გაიცნეს, მაგრამ ვერ იცნეს ერთმანეთი. friDay